Gözlerim. Nacat. მოგესალმებით ყველას მეგობრებო, აი ესე დღეში ვარ, თუ სადმე რაღაცა დამჩა ან არასწორედ დავდე, ჩათვალეთ დაფხრეწილია. ეს არა უშავს, კარგი ჭუჭყიანია, ამას უფენ ხოლმე, როცა სადმე მიმყავს. დამშიებულო, ჩამოდი, ჩამო. იმ დღეს გამოფენაზე რო ვიყავით, სულ ამოთხარეს და აღარც ღირდა ამის გარეცხვა. ნახე რა დღეშია რა, ნახე რა. ნახე რა დღეშია ეს ნაგლი გოგო. არა თამაშებს ხო და საერთოდ. ჟმოტია მაგარი. თუ რაღაცა დაითრია რა. თუ რაღაცა ხოდამ დაითრია, ჩათვალეთ, всё, წარმეული აქვს. ლამაზია რა ეს ოხერი. აი, კარგი ბიჭია ხოდა. ზარა შევიყვანე ხოდას და აფინას ვოლიერში. აი ესე უცლი ხოლმე ხანდახან ვოლიერებს. რას ეძებ, რას? გარეთაც გავალთ. მომი აფინ, მომი და ითამაშე, მომი. არა, ამას ვერაფერს ვერ წააცნობა. ჩვენი აფინა პატარაა, მაგრამ ჟილკიანია მაგარი. არ დაანებებს თავს, სანამ ნაჭერი არ გაიხევა, ან ხოდას არ წააცნობს. დაჟე რომ შუაში გახიონ ნაჭერი, ის რაც ხოდას აქვს, იმასაც წაართმევს. ერთხელ მე მგონი გაიჩოტკება აფინა ამის გამო. აი, კარგები. აი, ნახეთ ახლა რა მოხდება. ოპა, წავიდა. ჟმოტია, ჟმოტი. ცოცხალი გოგოა ძალიან. აი, ძალიან სიამოვნებს, როგორი ხასიათიც აქვს. მეუასება ჟილკიანი ძაღლები. აი, კარგი გოგოა აფინა. იტრაგებს ხოდა უკვე. მაგარი გოგო გაიზდება ძალიან. აი ნახეთ როგორ შეიცვალა ხოდა, თავიც ხვანაირი გაუხდა, უფრო განში წავიდა და ეხა სიმაღლეში შეწყვეტს ზდას, შეიძლება ძალიან ოდნავ მოიმატოს და ყველაფერი ეხა ორ წლამდე ყველანაირად ეცდება რომ განში გავიდეს. შეჯვარების მერე საერთოდ აი უკვე დაკაცდება რა, დიდი ძაღლები არიან, ვარდებივით, ეროცა იზდებიან, ნენელა იშლებიან უკვე და შეჯვარების მერე ხო ვაფშე იშლება ძაღლი. ანუ იშლება კარგი ხრივი ძაღი, ხო ხტებით? აი ვარდი როგორც იშლება. აი, კარგი ბიჭია ხო. მოდი, მოგეფერო, მოდი. Thank you.
ეხა მოხდება ხო და სიკიდან არაფერი აიღო. ყველა ფეხსაცმელი და უმალე იმედია შკაფიდან არ გამოაძროს. აფინა ამათ რა უშვებ ყველაფერი უნდა დამალო, თორე ჩათვალე დახეული აქვს. აფინა უფრო ვიდრე ხოდა ზარა ხო შანსი არა, ზარა არაფერს არ აიღებს და არ დააფუჭებს. ლეკობაში რა თქმა უნდა ბევრი რამე გააფუჭო, მაგრამ ეხლა უკვე შანსი არ არის, გამორიცხული. აი, კარგი ხარ, კარგი შენოხერო. ჩემი პონი კაცი. თხუნელა ხარ სულთა, თხუნელა. მაგრამ თევასება წალი და ტალახი, თუ სადმე ტალახია, ესე იგი ხოდა მანდოა. სულ რაღაც შეძებს, დამშიებულია. წავიდეთ ხოდა სარბენად, წამო ცოტა ვივარჯიშოთ. უცებ მოისაქმოს თავის საქმეები და დავიწყებთ უკვე ვარჯიშს. აა, წავედით. აი, კარგი ბიჭია ხო და წავიდა, წავიდა. აი, მაგარი კაცი. აი, ჭკვიანი ბიჭი. არც დარჩქარობთ, ნენელა ვაკეთებ ჩვენ საქმეებს. დაახლოებით 10-15-20 კილომეტრი გვიჭირავს ხო? აი, კარგი ბიჭია ხო და კარგი. აუცილებლად უზმოზე ვავარჯიშეთ მეგობრებო, არანაირი ცოტა ვაჭამო და ასე შემდეგ. სულ უზმოზე უნდა იყოს, აი წარმოიდგინეთ რომ დილით გაივღიზოთ, ჭამოთ და მერე ირბინოთ. აი ესეთი პონტია ძაღლისთვისაც. თუ აჭამეთ, დაასვენეთ არარბენოთ იმ დღეს. წამო, წამო, წამო ხოდა. აი, კარგი კაცი. აი, ჭკვიანი ბიჭი, წავიდა, წავიდა. 4 კილომეტრი უკვე გავირბინეთ. ეხა მიდივართ სახლისკენ და გამოგვივა 8 კილომეტრი. აი, ჭკვიანი ბიჭი. ამით უნდა დაგემშვიდობოთ მეგობრებო, ცოტა არ იყოს, გვიჭირს ამ ყველაფრის გადაღება თან გაკონტროლება. ნერენა დავეშვებით სახლისკენ. დიდი მადლობა ყველას, ვის გვერდში გვიდგახარ, გვილაიქებ, კომენტარებ და იწერ ჩვენებს. აბა კარგად მეგობრებო. შეგხვდნენ გზაში, აი ამასაც ავარჯიშებენ, აი კარგი ბიჭია. აი ხო და მაგარია.